23 მარტიდან Liberty Bank-მა დაიწყო სპეციალური პროგრამა 100 მილიონლარიანი პროგრამა, რომელიც 70 წელს ზევით მოსახლეობისთვის აპრილისთვის პენსიებს ეხებოდა. ეს კამპანია საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს და მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაგვეხმაროს არა მარტო 70 წლის ასაკის მოსახლეობისთვის ამ კამპანიის გაგრძელებაში. შესაბამისად, აბსოლუტურად ყველას უკვე შეიძლება ამ პროგრამით სარგებლობა 28 წლიდან უკვე ყველა პენსიონერს ჩვენს მიერ სპეციალურად გაკეთებული რიგით შეიძლება ამ ბარათებიდან ფულის გამოტანა ბანკომატებიდან და სერვის ცენტრებიდან. ჩვენ სპეციალურად შექმნით ვებგვერდი MyLibertyG, სადაც შესაძლებელია იმის ნახვა, თუ ვის როდის შეუძლია ნაღდი ფულის აღება ჩვენს სერვის ცენტრებსა თუ ბანკომატებში. და თხოვნა გვაქვს ამ ადამიანების ახლობლებთან, შვილებთან, შვილიშვილებთან, რომ ნუ გამოუშვებენ მათ ბებიებს, ბაბუებს და მშობლებს სახლიდან, მანამ სანამ არ დარწმუნდებიან, რომ იმ კონკრეტულ დღეს მათ უწევთ რიგით ფულის აღება, ნაღდი ფულის აღება. რაც შეეხება ამ ბარათის გამოყენებას, უკვე პირველივე დღიდან, ორშაბათი დღიდან შესაძლებელი იქნება ამ ბარათის გამოყენება სააფთიაქო ქსელებში, სასურსათო პროდუქტების მაღაზიებში და უნაღდო გადახდის შესაძლებლობა ეგრევე მიეცემათ ამ ადამიანებს.